ეს ინფორმაცია ცვლის სამყაროს და ჩვენ ყველა ამ სამყაროს ნაწილი ვართ. მოვლენას ხმნიან ადამიანები. ობიექტური ინფორმაცია ქმნის რეალობას, რომელშიც ჩვენ ერთად ვცხოვრობთ. პროტესტის ახალი ტალღა დედაქალაქში. ვინ წავა და ვინ დარჩება? ცვლილებები ჩვენს გარშემო. დინარე ნესლამ კალაპოტი ისვალათ. რატომ გამოვიდა მწყობრიდან? ყოველდღიური მოვლენები და ფაქტების შეჯამება. უხილავი მკვლელი თბილისში. მიტრო ავტობუსი გზის სავალი ნაწილიდან ხევში გადავარდა. საინტერესო აღმოჩენები და მსოფლიოს შეცნობა. მართლმადიდებლური სამყარო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე იმობს. გაეროს ბავშთა ფონდის ბოლო კვლევაში გამოვლენილი ფაქტორები. ახალი კვირა, ახალი გამოწვევებით. ყველა მოწმე ახლიდან იკითხება. ეს არის მინდელი შახტში ჩასასვლელი. ჩვენ შნიცაზღურებს, რომ თქვენ უკვე დაინახოთ ყველაფერი. ახალი სეზონიდან, ახალი კვირა, იმედა დარსალიასთან ერთად, პირველ არხზე.